მოგესალმებით თბილებო ტკბილებო მოგესალმებით დილამშვიდობისა როგორ ხართ ამიდი იდეალურია ისევ და მინდა რომ მე და მათე გავისევინოთ ახლა წავიდეთ წარზე თქვენც უნდა გაგავთვალიერებინოთ ჩვენი მდინარე და წავიდეთ ერთად ზათა ვართ უკვე მიაწამოვალო არა მარა მეგუტება ეს ბიჭი რო დავაკეთ ვარიცი და მაშინ მეწავალ მარტო კინა თუ მათი აწამოვა წავიდეთ აბა წავიდეთ ფოთლები ფოთლების ჩივა უკვე ჩვენ კაკალს და ყველაფერს ჩივა წამომათე თუ მოდი ხარ მარტო ხვარწავა წამი პატარა მასაცერია შუ პატარა არა ის ჩვენი პატარა მასაცერები არ უცი მათი არ მომდევს და მე მგონი მარტო მომიწეს წასულა მარტო არა უშავ ზოგჯერ მარტოც კარგია რომ გაისეინო არა მაინც კარგად თუ არ მოდი ხარ მეწავა ფოთოლის ცივა წითელი ფოთლები რას დარჩება სახში დარჩება ვიცოდი ვიცოდი თორე ზოგჯერ ხომ წამოდი წამოდი მაცაცერაც მოდის პატარა საყვარელი ხო ხო პატარა საყვარელი მაცაცერაც მოდის მაცაცერები ვიყონო და ხოლა მაზია ჩვენი სოფელი შემოდგომით ნებისმიერ დროს ლამაზი წავიდეთ მაცაცერა წამ წამო მაცაცერა დედა წავიდეთ და წამოყვეთ სასიამოვნო ამინდია აი ახლა ნახეთ რამდენ ხაში მივარ მდინარესთან ეს წუთში იქავართ ისეთი ახლოა და ზაფხულში ავთო მოდის. აი მე დიდ ზახს ავთოს ეძახი. წამოდი. წადი მე წადი. წადი წამოვლენ თუ წამოვლენ წამოვლენ. გუშინ რაღაცნაირად თვილებო ისე მომინდა. სახში ვიყავი და ძალიან მომინდა წყლის გვერდზე წამჯდა ვიყავი მარტო. და მომედია დავიკარგე. უბრალოდ მე და მდინარე ერთად და ძალიან მომინდა რა და როიფიქრო რაღაცა ნახეთ აი ნახეთ რა ლამაზად გიზერდს ხო აგერ შინ ანტრობაზე გადასვლა ხა არა ფთხილად ჩადი იქ ანტრობაზეა რა იჩადი ახალი ხარ მოიჩადე ჯერ მე წავიდე მასაცერაც მოდი ხო ხო ნუ ყვირი ხარ აი მასაცერა აქ არის რას დაგკვტოვებს დე წამონენელა უნდა ჩახვიდი აქ და არაფერი არ არის დედი საშიში თავი გამომერე რა გამიშვი გამიშვი მე აჰა წამო აი ესეც ლამაზ ადგილასაც ცხოვრობთ თბილებო და ტკბილებო მდინარე აქვე გვაქ ერთ წუთის სავალში და არ მიყვარს ჩემი ტკბილი და რა გავაკეთო მათე აი მარბის ეხლა მოდი ჩუგი სანცარა ჩუკა დედა ხო ჩვენი პატარა ლეკები არ ვიცი ალბათ ვიღაცამ წაიყვანა აღარა ჩანს სად არიან არ ვიცი ესე წავიდეთ ჯერ ესე გადავიდეთ აი იქით მინდა რომ ჩავიდეთ მათე ხო ქვებიც ლამაზია აქ არის იდეალური ხომე ზაფხულში თბილებო წვადი რო შეწვა და დინარის გვერდზე და შეგვიწვია კიდევა ძალიან მაგარი კი მათე როგორ არა სად არის მაცაცერა აღარ მოგდეებს ნახეთ როგორი ლამაზია თბილებო როგორი ლამაზია ნელამათუნა ჩვენი ადგილი არის კურორტი ანელა მოიცადი არ ჩავარდე აქ არ ჩავარდე აქ არ ჩავარ ფთხილათა დედიკო მეში ა მოსულა მოდი აქ რა გარმეული ვაფერე შეიძლება აჩე ჩენი მაჯაჯუნაი ჩენი მაჯაჯუნაი მოიფერე მოიფერე მოიფერე
მათე იქ მე. მათე საცხო უყვარს ძაღლები ძაან უყვარს. და მეც მიყვარს. და ეცა შეიძლება ვერ ჩავიდეთ. მე მე რა ჩავიდეთ. მოელა სუნდება. ხო, რაღაცა ის კი არის. მოსასუფთავებელი ეს ბოთლები. გამოდი დედო. ხო მოაქვს ყას, ხადა გამურიყავს ხოლმე. გამოდი დეანელა. ნელა. მათე აჰა. აი ესე თვილებო. არა აღარ ჩახვიდე დე. აი აქ ჩეულებრივად ძალიან ლამაზად. წავიდე. აკეთებ შეწვავწვავ, დაიშენებ, გოხტათ. წავიდე თან. წავიდე. ხო და გუშინ ზუსტად აი ესე მომინდა რომ დამჯდარიყავი და მეფიქრა რაღაცნაირად მდინარესთან. მარტო. და ვერ გამოვედი, იმიტომ რომ ია არისო მაგ დროს სახში და ბავშვებს ხა ბავშვებთან ერთად მარტო მინდოდა წამო. ეხლა მარტო მათე მარ გამომიშვა. ჩემი მაცაც რა არ აქტოვებს, ესეც თან დაგუდებს. ხო დედი? ჩამო. წავიდეთ უკვე? ხო. ამგენი ხან უნდა ვიყავ. დავიდეთ. არ არის ძალიან სუფთამ დინარე, მაგრამ ხო ეხლა ზევით ვიყავით ჩვენ ზაფხულში წასულები. იქ იყო ძალიან სათავია ფაქტიურად და ფრთხილად დედი კვარ ჩავარდე. წავიდეთ მაშინ. და ძალიან სუფთა იქ. მერე და მერე სოფლები არის, ბევრი სოფლებია იქიდან ჩვენამდე და უკვე რა თქმა უნდა ეხლა ეგეთი სუფთა აღარ მოდის ჩვენთან, მაგრამ მაინც კარგია რომ ახლო არის მდინარე. წადიდები წათი. აი ესეთო. ხო, ეგრე უნდა ჩახვი. და გველები არიან ამ ხელში. გველები? სად არის გველი ბიჭო? სად? მოიცადე, მათე ჩიტის მაგეს მის. მოიცა? და მოდი მათე ამ ძედა. მათეცილა. ნელა მათე არ წაიქცე მანდ. ფრთხილად დე. აღარ დამელოდა ჩემი ბიჭი, ნახეთ. აღმართზე როგორ აირბინა. აი ამოდის მოსაცილი. ნელა დედი, ნელა. თბილო. აი შეხლა ერთი პატარა. ორღობეს გავივლით და სახში. სახში ვართ უკვე. რაიც? ხო, აბა. მასაცერამ ჩვენზე კარგად იცის ყველაფერი ადგილები. სუდარბის და აი კაკალი მათ. აი. წეს კაკლებს კარგად ასხათ. გავტეხოთ კაკალი ჰანდე. წავიდეთ თბილო. გაიწევა. გატეხი აბა. აი, იქ იკენდადე. საი. სახლის წინ დადე და ცოტა დიდი ქვა იპოვე და იმით გატეხე. აბა ქვები. ქვების მეტი რა არის? აბა სად არის? აგე? აგე იქ თამაცაც ერასკენ აგდია ქვა. აბა სად? ცოტა დიდი. შენ წინ აგდია. ტყელი აგე იქ ცოტა იქ თუ არის? არა, ეგ არადე. აი ტყელი, აი ეს არ. აი.
აი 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 ეგა აი ეგ ხო აი რე ხო მოდი ხო დადე ხა მანდა გაჭახი ამას ყურები გამოუტანოთ დედი. და. რაი დედა? ჭამე დედი, მიმომ ჩაჰა დედაო, ჭამე პოტატო. ჭამ. მადლობა მათ. წავითით. მათეზე გაგარქოთ ხოლმე. ჭამო მათე. ხლა ჩემ თბილებს აპურები ვაჭაფთ. ჩადარი მასაც ერესადარი. გაუშვება. გადი ცოტა იქითა. გადი მეშინია შენი. გადი. გადი. მოიშა არა არა, მაგანაც აჭამს. ეს არა ჭამს. კალდაუ. არა ჭამსიკა, მიდი პატარ-პატარა ნაჭრებაც დაუ იმას ხენი ეგ პური დაუტეხე მათე იქნებ შეჭამოს. ოჰ, მივიდა, აი. მივიდა, მივიდა. ამოვაგრიდო, ჰა? არა, არა. აი ვაჭი მე ვკი. ამოვაგრიდო. აჭამე. წაიღო. ოჰ, მიხოდა რომ უნაჭამოს. აი ხო ნუ ყიხარ ერთი. ეს რა კარგად აჭამს, ამა საჭმელი არა ყოფნის. ესე იგი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძაღლია რა. რო დავუსხავ საჭმეს ძაღლებს. საიდანაც არ უნდა იყოს გამოواردება ყოველას გაფანტავს და გაუყეფავს. მიეცი, მიეცი ჭამოს და ეცოდო არი. წავიდეთ, შევიდეთ ხოლმე საჭმელი. აჭამი აჭამი ჭამს როგორ არ უნდა აღარა ხო დაუგდე მაშინ აი აქე ჩაუგდე მოდი ჯამში ჩაუგდე დედი აქეთი მიეჩვიო რომ ჯამში უნდა აა ეს ამას არ იყო ხო გითხარით აი ის ხო აღარა ჭამდა მაგრამ ამას არ იყო წავიდეთ დედი მოვედი, მოვედი თბილებო. მოგაჩვენეთ ჩვენი მდინარე. ეხლა მინდა როგორ მოხარშოთ. დავჭრა. ძალიან მეყვარს მეგობრა. ბავშვებიც ჭამენ, ცოტას ჭამენ ხო ბავშვებიც. მე მაგრამ მეყვარს. გავრეცხოთ კარგად, დავჭრი და თეფს შავდგავებია ეს ამობრუნებულ თეფს ჭოკა ეს არ ეწევა ეს არ ეწევა არა მაქვს მე სპეციალური ქვაბი არის გოგრის მოსახაში ისეთი არა ეს თეფს შავდეთ და ძალიან ცოტა წყა შავასხავ ბებია ჩემი სულ ეს ხაშავდა გოგრის ჩავალაგებ. წყალი რო არ უდგებოდეს. იგივეა რა, 4-ზე მოიხარშება. აი ეს, ძაღლი. და ძაან დაბაცეთ ხსე. მოხარშა. მინდა
დაფა დიდი დანა დიდი დანა დაფა და დავიჭყათ ის სახლი ჩემმა ნაცნობმა კაცმა გვაყიდინა ამ საფრეზე მუშაობდა რა სახლების კიდვა გაყიდვის ბიურო რო არის ხოდა მიდის თავში გვაჩვენა ზამბების სახლები ზამბებიც არა მაგრამ ზამბები არ იყიდება ხოლმე ეხლა სოფლებში ერთ დროულად რა თქმა უნდა არავინ არ აყიდის ესე რა რო ვთქვა რო ბევრი იყიდებოდა სალარი. საქართველოში საერთოდ ხო იცით, რომ სახლის ყიდვა, გაყიდვა არ არის ადგილის საქმე რა. იმიტომ რომ ძირითადად ჩვენი ხალხი ესე არის, რომ მამაპაპისეულს არ აყიდიან, დამკვიდრებულები სადაც არიან, იმისი გაყიდვა უჭირს საერთოდ და ძალიან ისე იყიდება რა სახლები ძირითადად. მე არ გამიდია ეხლა, რომ ხიდის თავში რა ვიცი რამე იყიდება. შეიძლება თითოეულ რა ეს. ხო და ის არის. ვნახეთ ერთი ორი სახლი. ან სამი ეგრე. და გული რო გრძნობს ეგრევე, რომ ეს არ არის შენი სახლი, რომ მიხვალ და რომ გაჩვენებენ და ხვდები, რომ აქ ვერ იცხოვრებ. რა ზუსტად ეგრე იყო, ეგრე მეუბნებოდა ხომ ეგული. არა, ეს აქ მე ვერ ვიცხოვრებ. და ეს სახლი რო გაჩვენა და რო ჩამოვუხვიეთ ზემო ჩამოსახვევში იქიდან რომ მომეწონა ადრეც ამ აქ მოყოლილი ეს ამბავი იქიდან მე მომეწონა და მე ეს სახლიც რომ ნახე მიუხედავად იმისა გასაკეთებელი იყო და ჩვენ გავაკეთეთ ეს ბინა და უფრო მეტად უკეთესად გაკეთებული ბინები ვნახე იგივე ფაში მაგრამ არ მომეწონა გული რო არ გაიწევს ერთი იყიდეთ ეს ბინა და რო ვიყიდეთ ძალიან მალე მოხდა რა ვიცი აი მეთქი რომ ხეს მოგიმართავს რაღაც საქმეში მაშინვე ე ჩანს ხომ რა როცა ღმერთი გიმართავს ისე მალე მოხდა ის გორის ბინა ისე უბრალოდ გავყიდეთ და ეს ბინა ისე მალე ნახეთ რომ გავყიდეთ ის გორის ბინა ვინც იყიდა იმ ბიჭმა გითხრა რომ ერთი თეო ეხლა ჩვენ არ აქვს კონდა ნაპოვნი ეს ბინა მაშინ ჯერ ანუ ძებნის პერიოდში ვიცით რა რომ გამოგვიჩნდა ის ბინის კლიენტი და იყავით რომ ერთი თეო არ არის პრობლემა და რომ ნახი აქ ვეღარ ავძლებდი იმ ბინაში ძალიან მალე გადმოვედი დრო მქონდა მაგრამ მალე გადმოვედი ისე მახსოვს ეხლაც მახსოვს ეს ცელოფნები დიდი ლურჯი ისინი რო არის ცელოფნები ეგეთი ცელოფნები მგონი ერთი 50 ცალი მელაგა და აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა ავეჯი არისო აბინაში და გორის ბინაში ჩაშენებული გქონდა ჩვენ ავეჯი რაც აქ გქონდა და ფაქტიურად დავრჩი ისი ამ ცელოფნების გაბერილი ცელოფნების შემყურე და არ ვიცოდი სად რა წამეყო დავჯექი და ვტიროდი ვიტირე უკვე ძალიან იმოქმედა რა მაგ იმანა რომ ვერ ვიგებდი უკვე როგორ დამელაგებინა სახლი წავედი მერე და ვიყიდე ჩემი სპანა ყველაზე დიდი გადიროვი მაგ სპანას აქონდა და მაგიტო ვიყიდე რომ შემელაგებინა. მე რე ბავშვებსაც ვიყიდე, მაგრამ თავიდან ჯერ ჩემი ვიყიდე მარტო და იქ შევალაგე ყველაფერი. შევალაგე მას ცოტა დაალაგდა და დამშვიდე მე. ნენელა მე რე გავაკეთეთ კიდევაც და ეხლა საერთოდ ძალიან შემეყვარდა აქ ყველა. ამოვას უხთავოდ გოგრის გულები და ესენი შევალაგოთ და მოხაშოთ.
ესე. ერთე გამხავში ისე გამიკვირდა. ამ წინებზეც რო გავაკეთე, გოგრა რომ მოხარში, არ მეგონა თუ ამ ფაქში ჩაეტეოდა და გამიკვირდა რომ შეიძლება. პატარა ჩანს ეს ქვაბი, მაგრამ ისეთი პატარა არ არის. Ну, какая-то дела. Есть. ესეთი კარგი სუნი აქვს, მე მგონი კარგი უნდა გამოდგეს ეს ფოტო. შე როგორც არის, არა უშავს. ახლა დავდგავ. აღარ მინდა დავწოვო ახლა ერთი ნაჭერი და რაღაცა ეგრე. დავდგა და ბაცეც ხოლმე მოხარშოთ. ჩვენი გოგრა ჩემი სახლი ქულებო სადაც არა სადაც ძალიან კარგად გძნობთ ხო გოგრიშუნია ხო ამბობ ხოლმე რომ მე შეიძლება ჩემი ცხოვრების რაღაც პერიოდი კიდე შევიცვალო ადგილი და ვიცხოვრო და უფრო თბილისში იმიტომ რომ თბილისი ძალიან მიყვარს და მინდა რომ ვიცხოვრო თბილისშიც მაგრამ როგორ არის იცით ანუ მე ისე ვარ დაუბრუნდები. იმიტომ რომ ჩემი ადგილი აქ არის. აი რაღაცნაირად ძალიან მიყვარს. შეიძლება თბილისში ამ პერიოდი ვიცხოვრო, ან კიდე სხვაგან რა ვიცი მნიშვნელობა არა აქვს. ან თბილისში შეიძლება კიდე სხვაგან მომიდეს ცხოვრება. ცხოვრება გრძელდება, ახალგაზრდები ვართ ჩემი, მაგრამ მე მაინც აქ დაუბრუნდები. იმიტომ რომ ეს არის ჩემი. ნაპირათას და ვისაც არ გიპოვიათ ჯერ თქვენი ადგილი თქვენი სახლი აუცილებლად იპოვით ჩემო თბილებო და თკბილებო მეც ველოდე ცოტა დრო არ ველოდე რომ მეპოვა ჩემი ადგილი ძალიან კარგი ბინა გქონდა ჩვენ გორში მოწყობილი ოროთახიანი შემებურად მოწყობილი თბილი, თბილი, სუფთა, ყველაფერი, ვანა, ყველაფერი გაკეთებული, მაგრამ ის არისო ჩემი და შინაგანად მიუხედავად იმისა, ჩვენი სახლი იყო, მაგრამ შინაგანად ვერ აღვნიშნავდი, რომ ის ჩემი ბინა იყო და ჩემი სახლი იყო და აი აქ ვიცნობ, ეს არის ჩემი. როგინდა რომ მინდა რომ ჩემი შვილები შეიძლება წავიდნენ რომ დაქორწინდებიან, მაგრამ მათი მამაპაპისეული სახლი ეს იყო, ისევ აქ ბრუნდებოდნენ, აქ მოდიოდნენ მშობლებთან, აი ესე მინდა და ეს არის ჩემი ადგილი, ეგეთი ადგილი. მანდარინი, ეს როგორი კარგი ყუთელია ერთი. ხვარი წამიგდა. სუნით კარგია. სუფი მწვანეა. ჯერ. ნუ ჯერ მაინც ადგილა რა მაგარი. შიგნიდანაც ყვითელია, ნახეთ და ყვითელია. ყვილიც არის. მათე! მათე მოდი მანდარინი მოგცე რა ტკბილი მანდარინი ვიპოვე მათე
გოგრა მხედები სულ გამიკვირთია ჩემი ორი მაცაცერა სულები რომ ყავდა ხო იცი დგარით ძალიან ნერვიული თბილებო ვიღაცამ წაიყვანა ალბათ არის არ ვიცი ვიწაიყვანა მათე როგორ კარგად ერთობოდა ხოლმე მინდა რომ მოვიყვანო ძაბრი მაგათ დედა ყავდათ ანუ ადრეს მოყევი რომ წელი ქონდა მოწყვეტილი იმძახ და მოკვდა ეს ძაბრი და რო შემოყავდა ხოლმე სახლში მათეს რო შემოყავდა ანუ ქუჩის ძაღლები იყვნენ, ვერ აცლებდნენ ეს პატარა ლეკვებით და სულ გმუტუნებდნენ, გარეთ იწერდნენ. ძაღლებთან მივიდოდა და მე ისევ გაუშვებდით ხოლმე და ვიღაცამ წაიყვანა ავარიამ უბანში. გული დაწყდა, გუშინ ძალიან ნერვიულა მთელი დღე ძაღლებში. გუ აღარ დავინახე. ჩემო თბილებო, ეხლა დაგემშვიდობებით. ჩემი დილა ასეთი იყო. თითოეულ თქვენს გისურვებთ წარმატებული დღეს. ყველას გისურვებთ, რომ გქონდეთ წარმატებული დილა ხოლმე. სიხარულით სავსე, იმიტომ რომ დილას ვეწყებ სიხარულით, მიგდებ მთელი დღე სიხარული და ყველას კონდეს დილა სიკეთისა, მშვიდობისა, სიხარულისა, სიყვარულისა ჩავეხუტოთ ერთმანეთს. იმიტომ რომ ცხოვრება არის ძალიან პატარა, მოკლე და გავახაროთ ერთმანეთს. მე ვფიქრობ, რომ ადამიანების მოვალეობა არის, რომ ერთმანეთი გავახარო. აი ამისთვის ავარ დაბადებული რა, იმიტომ რომ ძალიან თარეს და ხამხამებაში მირბის ეს დრო და მე მინდა რომ რაც შემიძლია ჩემგან გადმოცეს დადებითი ენერგია, ეს სიყვარული, სითბო და მოიტანო ეს თქვენამდე, თქვენ ოჯახებში შემოიტანო ეს ყველაფერი. რისი რა რესურსიც მაქვს, ნამდვილის გაცემა შემიძლია, ვცდილობ რომ მოვიტანო. თბილებო, მიყვარხართ ძალიან და გულში მყეხართ. ჩემი სიტყვები არის გულიდან ამომდინარე სიტყვები და ოცნით და გეფერებით ყველას. გემშვიდობებით ძროებით. ვიდეო იქნება კიდე რა თქმა უნდა დღეს. მხოლოდ ეს ერთი ვიდეო არ იქნება.